Sagres rayonis Sopel Orbilshi unikalur jishis ojaleshi ukve agar mokhavt qvinis ert-ert-i karkhana 2004 tsels daikhura da mosakhlobistvis bazis movla momgebiani agar aris. Metsqe arkhi Orbilshi chavida da vitarebashi garkvelas tsada. Orbelis ღვინის ქარხანამ წარმოება 2004 წელს რუსეთის სახელმწიფოს მიერ საქართველოსზე დაწესებული ემბარგოს შემდეგ შეწყვიტა. საგადასახადო დავალიანების გამო ქარხნის ხელმძღვანელობა იძულებული გახდა საწარმო სახელმწიფოსთვის გადაეცა. Როგორც ქარხნის ყოფილმა დირექტორმა აღნიშნა, ღვინის ქარხანა ეკონომიკის სამინისტროზე გადაცემის შემდეგ მთლიანად განადგურდა. ძვირადღირებული დანადგარები კი ჯართად გაიყიდა. 2006 წელს ხელი მოაწერეთ მიღება ჩაბარების საქმის ეკონომიკის სამინისტროსთან ეს ქარხანა შეზღუდული პასუხობის საზოგადოება ორბელი გადავიდა სახელმწიფო საკუთრებაში და ნუ ამის შემდეგ კარგი არაფერი არ მოხდა რა ქარხანა გაიძარცვა განადგურდა ჩავდარდო მიწასთან გასორდა საქართველოს არსებულ ყურძნის ჯიშებს შორის ორბელური ოჯალაში უნიკალურია მოსახლეობა იმის გამო რომ ვენახის მოვლას და მოსავლის რეალიზებას ვერ ახერხებს იძულებულია ვაზის მოვლაზე უარი თქვას და თავის რჩენის სხვა გზა აირჩიოს გლეხი ვერ აბარებს ყურძენს ვერსად დამოკიდებულია ვიღაცა აღმოსავლეთიდან მომსვლელზე ვაჭრებზე და გლეხის მდგომარეობა არის ცუდად რა თუ გამობრუნდება დრო და ექნება რაღაცა ფასი ამ ყურძენს ამდენ წალებას რომ შვილს ვიხდით წამალში და ისევ წამლობთ ხო მანეთად რო ყურძენს წეღებენ მაშინ ამოგება გექნება მითხარ მაშინ ვინ გააშენებს მაშინ არავინ არ გააშენებს რუსული ემბარგოს შემდეგ ცაგერის რაიონში ფუნქციონირება ღვინის 4 ქარხანამ შეწყვიტა რის გამოც ადგილობრივმა მოსახლეობამ შემოსავლის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წყარო დაკარგა